Ucrainași მიმდინარე ომის ფონზე, პრეზიდენტ ჯო ბაიდენის რეიტინგი 35%-ამდე დაეცა. Მიუხედავად იმისა, რომ 55% არ ეთანხმება ბაიდენის მუშაობას, დამოუკიდებლების ძირითადად ამცირებენ პრეზიდენტის კენჭისყრის რაოდენობას. დამოუკიდებლებს შორის ბაიდენს მხოლოდ 28%-მა დაუჭირა მხარი, 76%-მა კი უარი თქვა. ბაიდენის ადმი დამოუკიდებელ კანდიდატებს შორის მხარდაჭერის ნაკლებობა გავლენას ახდენს ბრძოლის ველზე, სადაც რესპუბლიკელები იმედოვნებენ, რომ ნოემბერში დაამარცხებენ დემოკრატებს. რიზონაში სადაც ტრამპი 10,457 ხმით დაამარცხა, ბაიდენის მოწონების რეიტინგი მხოლოდ 35%-ია. 38% არ დაეთანხმა ბაიდენის კენჭისყრას, სავარაუდოდ გავლენას მოახდენს სენატორი მარკ კელის ხელახლა არჩევის ტენდერზე, სავარაუდოდ რესპუბლიკელი ბლეიკ მასტერსის წინააღმდეგ. ბევრ საკამათო ადგილებზე შესაძლოა გავლენა იქონიოს ბაიდენის დაბალი მოწონების რეიტინგმა. პენსილვანიაში გუბერნატორის რბოლა არის ღია ადგილი. სენატში რესპუბლიკელები ცდილობენ შეინარჩუნონ ღია ადგილი, სადაც სავარაუდოდ რესპუბლიკური პრაიმერის კანდიდატი დევიდ მაკრომიკი ლიდერობს მეჰმედ ოზის წინააღმდეგ გამოკითხვაში.